გურული ბიჭის ისტორია, რომელიც 90-იანი წლების დასაწყისში თბილისში ჩამოვიდა, სწორედ მაშინ იწყება თავგადასავალიც, რომელიც სიკვდილისა და სიცოცხლეზე დაგვაფიქრებს. სტუდენტური ქალაქი და დედის წერილები, ეს ყველაფერი ერთ ადამიანის ცხოვრებას უკავშირდება, რომელსაც გარკვეულწილად ავტორთან მივყავართ. გიორგი კეკელიძის რომანის პრეზენტაცია ბათუმის შემდეგ თბილისში შედგა. წიგნის სახელწოდებით ორი თავგადასავალი, გამომცემლობამ წიგნები ბათუმში გამოსცა. არის 90-იანი წლების დასაწყისზე და გურიიდან ჩამოსულ ბიჭზე, იმ შინაგან კონფლიქტზე, რომელიც თქვათ ინტელექტუალობისკენ მიდრეკილ ახალგაზრდას და უკვე კრიმინალობის თქვათ გზაზე დამდგარ ახალგაზრდას, ანუ ერთ ადამიანში მოქცეულს ახასიათებს და შესაბამისად მე მგონია რომ საინტერესო გამოვიდა. ჩვენი გამოცემა ზოგადად ძალიან ბედნიერია იმით, რომ მისი პირველი ეს რომანი ჩვენ გამოვეცით. წიგნი არის ახალგაზრდაზე, 90-იანი წლების ახალგაზრდაზე, გურულ ბიჭზე, რომელიც ჩამოდის თბილისში სასწავლებლად და მისი ძალიან საინტერესო თავგადასავალია.